Թեմուր Ուգուլովը ռադիո քաղաքში 23 միլիոնი გადაიხადა თბილისის მერის მიერ გამოცხადებულ აუქციონში სწორედ მის ბიზნეს ჯგუფში შემოვლო კომპანიამ გამოიმარჯვა რომელმაც მუხიანში ყოფილი რადიო ქარხნის ტერიტორიის განვითარების პროექტი უნდა განახორციელოს და 4 წლის განმავლობაში 8 მილიონის ინვესტიცია ჩადოს რა იგეგმება რადიო ქალაქის ტერიტორიაზე მოკლედ გადმოვალ თვალი კვების ობიექტები სავაჭრო სივრცეები ღამის კლუბი მულტიფუნქციური სივრცეები ფიტნეს სივრცე საცურაო აუზი კინოთეატრები ეს ყველაფერი თავს მუხიანში მოიყრის და მას კომპანია ინდუსტრიული ქალაქი მოაწყობს ჩვენ გვინდა აქ განვითაროთ პროექტი რომელიც იქნება გლდანისთვის მუხიანისთვის თემქისთვის ერთგვარი ახალი მიზიდულობის ცენტრი ჩვენ ეს ყოფილი რადიო ქარხნის ტერიტორია გამოტანილი ქონდა აუქციონზე და გვყავს გამარჯვებული კომპანია ინდუსტრიული ქალაქი პროექტი ესე იგი ეს კონკრეტული ადგილი რადიო ქარხნის ტერიტორია 23 მილიონ ლარად გაიყიდა რაც შეეხება კომპანია ინდუსტრიულ ქალაქს ის 2019 წლის 19 ივნის რეგისტრირებული კომპანია არის რომლის 100%-იან წილს შეპეს City Loft ფლობს ხოლო მისი დირექტორი ვალერი ჩეხერია თავად City Loft-ის დამფუძნებელსა და 100%-იანი წილის მფლობელს აჭარა ჯგუფის დამფუძნებელი ბიზნესმენი თემურ უგულავა წარმოადგენს ეს არის ჯგუფი რომელიც დედაქალაქში ფლობს სხვადასხვა მნიშვნელოვან და საინტერესო ობიექტებს როგორიც არის სასტუმრო რუმსი, სასტუმრო სტამბა, ფაბრიკა და ასე შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ ჩვენ ძალიან მაგარ პროექტს გავაკეთებ. დოკუმენტაციის მიხედვით გამარჯვებულმა 8 მილიონი დოლარის საინვესტიციო ვალდებულება ხელშეკრულების გაფორმებიდან 4 წლის ვადაში უნდა შეასრულოს.